იუნკერების ბრძოლა არის მაგალითი და ნიმუში თავდადებისა და საკუთარი სამშობლოს დამოუკიდებლობის და თავისუფლებისთვის ბრძოლის. სამწუხაროდ მაშინ ამ ბიჭების თავდადებამ ვერ შეძლო საქართველოს დაცვა გარეშე ოკუპაციისგან, ვინაიდან ამისთვის არც მაშინდელი პოლიტიკური კლასი, არც მაშინდელი საზოგადოება არ იყო ერთიანი და არ იყო მზად ერთიანად დაეცვათ ქვეყნის თავისუფლება. ამიტომ დღესაც მათი თავდადებიდან 90 წლის შემდეგ იუნკერების ბრძოლა არის მაგალითი იმისა, თუ რამხელა პასუხისმგებლობა ეკისრება ქვეყნის მმართველ კლასს, ქვეყნის საზოგადოებას მთლიანად საქართველოს თავისუფლების და დამოუკიდებლობის დაცვისთვის. დღესაც არსებობს საფრთხეები საქართველოს თავისუფლებისთვის, დღესაც არსებობს საფრთხეები საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ჩვენი ვალდებულებაა თითოეული ჩვენგანის ვალდებულებაა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ არასდროს აღარ განმეორდეს 1921 წელი და არასდროს ჩვენი ქვეყნის თავისუფლება აღარ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ.